რეზი, იმაზეც რომ ვისაუბროთ, თვითონ ჩინეთის შიგნით როგორ შეიძლება ხედავდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში და დემოკრატიულ ქვეყნებში საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვები არსებობს და მათ შორის პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით გამოთქვამენ ხო ადამიანები. შენ ისაუბრე იმაზე თვითონ ქვეყანა ამერიკას როგორ ხედავენ, მაგრამ რამდენად შეგვიძლია წარმოდგენა შევიქმნოთ, აი ჩინეთის მოსახლეობას პოლიტიკურად აინტერესებს თუ არა ჩინეთის დომინაცია მსოფლიოზე? საკმაოდ რთული საკითხია, გამომდინარე ყველა იმ დათქმიდან, ცენზურიდან, რასაც ჩინეთში ხვდებით, როცა საუბარი არის პოლიტიკურ პროცესებზე, ესე თავისუფლად და ღიად. რუსეთზე ბევრად უფრო რთულია საზოგადოებრივ აზრზე წვდომა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თუმცა აი ამ ინციდენტზე ყოფილა გავრცელდა რამდენიმე გამოკითხვის შედეგები, რომელშიც ნუ აზრები გაყოფილია, მაგრამ ზოგადად პოლიტიკურ პროცესებში მე პირადად რასაც ვამჩნევდი უშუალოდ იქ ცხოვრების მომენტში არის ის, რომ თითქოს არავინ არ საუბრობს პოლიტიკაზე, სანამ რაღაც აი ეკონომიკა იზრდება, სანამ თავისთავზე პირადად ხედავენ ამ პოლიტიკის შედეგებს. პლუს ამას იციან, თუ ისაუბრებ, ახლა ოპოზიციური პარტია ჩინეთში ესეთი ცნება ხდები რესპონდენტ, ხო, არ არსებობს, ისევე როგორც სხვა ალტერნატივა ამ პოლიტიკის და უკვე ერთგვარი ცხოვრების წესია ის, რომ კომუნისტური პარტია იქნება მმართავს. უკვე 2014-15 წლიდან ხდებოდა პირადად სიძინპინის ეს კულტის დამკვიდრება და დღეს არის რაღაცა აი. იმიტომ ვიკითხება ჩვენს რომ პატარა აქცია ვნახეთ, ხო, პატარა მასშტაბის დის მართვას და ძალიან კაც ხელს ეხებოდა. მესამე ვადა პრობლემებით დაიწყო, ხო? თუმცა ალბათ მთლიანობაში ეს ეს ამბიცია მარტივად გადააგორა და არა მგონია რომ საფრთხე დაიმკროს, ახლა ისევ შიდა წრიდან თუ იქნება, რა ითქოს, ხო? აი, ერთად თქვენთან მინდოდა თქვენთან მინდა გადმოვიდე კითხვით.